Ես դгас ისეთი ჭეშმარიტების მომენტი, რომელიც ალბათ ამ ქვეყანაში არ დამდგარა არაზროს, ყოველ შემთხვევაში 99 წლის შემდეგ ეს არის ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი მომენტი. ფანჯარა, რომელიც გაიხსნა, არის მხოლოდ რამდენიმე თვე და ეს იქნება დანაშაული ყველა თაობის წინაშე, თუ ჩვენ ამ ფანჯარას ვერ გამოვიყენებთ. ჩვენ კარგად ვიცით, რომ ევროპა, ისევე როგორც ქართველი ხალხი, ურთიერთდაინტერესებულები არიან, მქონდეს მტკიცე ერთობა. ამას ყავს მთავარი მოწინააღმდეგე და ეს მთავარი მოწინააღმდეგე ყოველთვის ცხადად არის მითითებული იმ დოკუმენტებში, რომელიც ბოლო ერთ კვირაში ორჯერ გამოქვეყნდა. მას აქვს სახელი, გვარი და ფორმა. ეს არის ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი. მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ გაუგზავნოთ სიგნალი ევროპას, რომ ის, რაც დაგვემართა ამ ევროინტეგრაციის გზაზე და რაც გააკეთა ჩვენმა ხელისუფლებამ, ეს არ არის ხალხის სურვილი, ეს არ არის საქართველოს მოქალაქეების არჩევანი. რა შეიძლება ხმამაღლა უნდა გაიჟღეროს ამან? ჩვენ გვთავაზობენ, არ გვთავაზობენ, ძალადობრივად ყვენიან სიბნელეს. და სიჩუმე უკვე დანაშაულის ტოლფასია. არავინ არ ჩამოვა არც ერთი ქვეყნიდან და არ დადგება და არ გააკეთებს ჩვენს გასაკეთებას. ეს არის ჩვენი გზა, რომელზეც უნდა ვიაროთ ჩვენ და არა სხვა ვიღაცა. რაც კი რამ თარიღი არსებობს ისტორიაში, ყველა ერთად აღებული უდრის ჩვენს ერთად ყოფნის მნიშვნელობას. ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის საქართველოს მოქალაქეების შეგნება, მათი ერთგულება ამ სახელმწიფოს მიმართ, ამ ერთგულების დამტკიცება.